არჩევნების შემდეგ ასმათ ტყაბლაძემ დღეს ჟურნალისტებთან პირველი შეხვედრა გამართა პრესკლუბში. ლეიბორისტული პარტიის თბილისის მერობის კანდიდატი პოლიტიკიდან წასვლას არაპირებს და ახალი მერის საქმიანობაში ჩარევას აქტიურად გეგმავს. ტყაბლაძე პირობას დებს, რომ მომავალ მერს ყველა დაპირებას შეასრულებინებს. ასმათ ტყაბლაძეს კარებს ნუ დაუკეტავენ, არ დავაკეტინებ მე მკარებს. აი ეს დაპირებები, რაც ჩემს გვერდით იჯდა, ერთი მარცხენა მხარეს იდგა და მეორე მარჯვენა მხარეს, და დაპირებებს უვნებოდნენ ხალხს და კითხულობდნენ, პირდებოდნენ ხალხს, აი ამ დაპირებებს არ შეასრულებენ, აი მაშინ ვიქნები ძალიან მკარე.